დადაჭკორი 21 წლის თბილისი. ზაფხულში 25 ივნისს შემდავადების დღეზე ზღვაზე ვიყავი და ჩემო შეყვარებულმა მომატყუა თითქოს ვერ ჩამოდიოდა და ძალიან გავფრთხილდი ცუდხასიათზე ვიყავი მთელი დღე და ყოველას ვიბუჭებოდი სახლიდან არ მინდოდა გამოსვლა. მე დამირეკეს ჩემი შეყვარებულის მეგობრე. წამოდიო გონიოში, თადმე დავსხმეთ. ავდი ვარ გონიოში, დაიწყო ჩემი დაბადების დღე, მე არ მიხარია საერთოდ. ცე ვხედავ სიმნელეში ჩემ შეყვარებულს გაზი. ბრანდაზე იყო მაგიდაზე შამპანიორები, ვარდის ფურცლები, სანთლები და მითხრა რომ მინდა რომ ჩემი ცოლი იყო. და მე ვიყავი შოკში. მამა ჩემი არის ცხენოსნობის ფედერაციის პრეზიდენტი. მე ძალიან მიყვარს ცხენები, მიყვარს ჯირითი, მაგრამ არ ამგონია რომ გავყვე ამას. ალბათ სამოყვარულო დონეზე შაბათკვირას ავდივარ ხოლმე, ჩემთვის ჯირითობ და ვსეირნობ ტყეში. სულ მინდოდა რომ ამ კონკურსში მიმეღო მონაწილეობა, მაგრამ სულ ვიკავებდი თავს. ეხლა ჩემი შეყვარებულის თხოვნა იყო რომ გადიოდ სადეო და მეც დავფიქრე რომ რატომაც არ უნდა სადო და რატომ არ უნდა გავიდე. გამარჯობა. თქვენი სახელი? ნინი ვადაჭკორია. მე არ მოვტრიალდი, იმიტომ რომ მომეჩვენა რომ იყო ერთფეროვანი. დრაივი მის დამაკვდა რაღაცა. ექსპრესია. ხო, ეს იყო ჩვენი რაღაც უმთავრესი შენიშვნა არ მოტრიალების გამო. ანუ მე თანხმები. კი, რა თქმა უნდა, ხო, ასე იყო, იმიტომ რომ რაღაცა აი თითქოს გინდოდა, გახსნილიყავი, გეჩ თავიდან ისე კარგად დაიწყე. ნუცას ვთქარი, აი შენი სეგმენტია, თქო. და აი მე რაღაცა მოიწყინე თვითონ. კი არ მოიწყინე, ეგრევე გააგზელა, როგორც დაიწყე ისე გააგზა. არისო განა, აი რაღაცა. ჰო. მაგრამ ყველაფერი წინ არის. დასთავარი ძალიან კარგი გემოვნება გაქვს საყვარელ სიმღერა არის არა ჩვეულებრივი შენ თვითონ ხარ ძალიან კარგი და თან ძალიან ახალგაზრდა ხარ წერი ცხოვრება წინა გაქვს და დიდი მადლობა 21-ის ახალგაზრდა სრულიად კი ძალიან დიდი მადლობა და ცოტა ეგეც სიმღერა ცოტა იღებ ხო სამუშაოდ თვითონ არაჩვეულებრივი სიმღერა, არაჩვეულებრივად ლამაზი გოგო ხარ შენ თვითონ, მაგრამ უნდა შიგნიდან გახსნა შენი თავი. ტექსტი იცოდი რა ზემღეროდი? აი, უნდა ეგ ტექსტი შეასრულო.
იმიტომ რომ სიმღერა მარტო ვოკალი არ არის, ტექსტი უნდა შეაცვლო. ეს დაგეხმარება შენ ცხოვრებაში მე სუ ყოველთვის. ეგ დაიწოდა ჩემგან ტექსტი ყოველთვის წამოიღე ის რასაც მღერი. ისე ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ მე პირადად ვიცეკვევისი ამონე და უკაცრავად. უკაცრავად რომ რაღაც ვერ ხედავ იმ ისტორიაში, რომელშიც ძალიან მომთხოვნი ვარ ჩემი თავის მიმართ პირველ რიგში და აქედან გამომდინარე ალბათ ყველას მიმართაც დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობთ. ისიც რა მომას გულ. კარგი. ნახვანდის. სილამაზე გადაარჩენ საქართველოს. ანრი ჯოხაძე. თავარია რომ მონაწილეობა მივიღებ. არა, და კარგი, თავი და მე. ხასიათი წაირი კარგად. კარგად იყო. რა უნდათ მე ვერ გავიგე. დამკიცე. ხასიათი იყო. თუმცა აი თქვი ახაც მე მეც თქვი სა. არა, უნდათ. არა, ეს ყველაფერი ხდება. ყველაფერი წინა.